ასზე მეტი მუსიკოსი და 6 საფესტივალო დღე ბათუმი რიგით მე-6 ჯაზ ფესტივალისთვის ემზადება ზღვისპირა ქალაქი მსოფლიოს საუკეთესო მუსიკოსებს კვლაველის ფესტივალი 17-დან 22 ივლისის ჩათვლით გაიმართება. Შავი ზღვის რიგით მე-6 ჯაზ ფესტივალი ტრადიციას არ წელს და არ ღვევს და ქუჩის იმპროვიზებული კონცერტებით გაიხსნება. პირველი ჯგუფი, რომელიც ბათუმში ჩასული მსმენელის განწყობაზე დილიდან იზრუნებს, მობილური ბენდი მენინბრასი იქნება. ბათუმის ქუჩებში პირველი 2 დღის განმავლობაში უცხოელ შემსრულებლებთან ერთად ქართველი ჯგუფებიც გამოვლენ. იქნება ქართული, აფრიკა და რაღაცა ნარევი ალბათ, რაც წლების მანძილზე ყოველდღიურობაში გაგვივლია. House music იქნება, ვიქნები DJ Benes-თან ერთად და იქნებიან ჯგუფი ხედის მონაწილეები. იქნება ძალიან ცოცხალი მუსიკა, ცოცხალი ინსტრუმენტები. საღამოობით კი მსოფლიოს ცნობილი მუსიკოსები იმპროვიზებულ კონცერტებს უკვე სხვადასხვა საფესტივალო სივრცეებში გამართავენ. 22 ივლისის ჩათვლით უკვე Take 5-ში ადგილს დაიკავებს DJ Logic-ი თავის ჯგუფთან ერთად ამერიკელები, რომლებიც უკვე წარმართავენ კონცერტებს და jam session-ებსაც, იმიტომ რომ ვინც ჩამოსული სტუმრები იქნება, იმათ მოიწვევენ უკვე სცენაზე და ესე იმპროვიზირებული საღამოები იქნება. ბათუმის ჯაზ ფესტივალი ყველა თაობის მსმენელისთვისაა გათვლილი. წელს ახალგაზრდებისთვის პოპ მუსიკის ვარსკვლავი ტაბუ ჩამოდის, რომელიც კონცერტს ცნობილი ამერიკელი კომპოზიტორისა და გიტარისტის ჯონ სკოფილდის შემდეგ გამართავს. ფესტივალის მსმენელისთვის დაუკრავს დღევანდელი ჯაზის წამყვანი იტალიელი პიანისტი ჯო კალდერაცო. შემდეგ კი სცენაზე ჯულიარდის კონსერვატორიის პირველი ქართველი მოსწავლე ბექა გოჩიაშვილი გამოვა. გამოდის ესეც სენსაციურ ოლ სტართან ერთად ვარსკვლავური ჯგუფია. უმაღლესი დონის, უმაღლესი კლასის მუსიკოსებთან ერთად, როგორიც არის ვიქტორ ბეილი, რავი კოლტრეინი, ლენი ვაიტი და ასე შემდეგ. შავი ზღვის მე-6 ჯაზ ფესტივალს 22 ივლისს ბრაზილიური მუსიკის ლეგენდა სერჟიო მენდესი სამბას და რუმბას რიტმებზე დახურავს.